გამარჯობა. თუკოს ბიბლიოთეკა გიბრუნდებათ სიახლეებით. ჩვენს რუბრიკაში არა მხოლოდ წიგნების, არამედ ფილმების და სერიალების განხილვაც იქნება. დღეს კი ჩვენი სტუმრები ვეკუატივის ახალი წევრი თათა თოთფერიძე და მე-8 კლასის მოსწავლე მარიამ ჯანაძე იქნებიან. გამარჯობა, მე ვარ მარიამ ჯანაძე, მადლობა ვეკუატივში მოწვევისთვის და დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ წიგნსა და ფილმზე, წიგნის ქურძე. ეს წიგნი არის პატარა გოგონაზე, ლიზილზე, რომელიც იმ პერიოდისთვის გერმანიაში ცხოვრობდა. და ძალიან უყვარდა წიგნების კითხვა, მაგრამ სამწუხაროდ იმ დროისთვის გერმანიაში წიგნებს წავდნენ და მათ გასათბობ საშუალებად იყენებდნენ. ამიტომაც ლიზელს ძალიან უჭირდა, რომ წიგნები სახლში წამოეღო და წაეკითხა. ასევე ლიზელის ოჯახი ძალიან დიდ რისკზე მიდიოდა იმის გამო, რომ ისინი ებრაელ ბიჭუნას თავიანთ სარდაფში ინახავდნენ, რადგან გერმანელებს არ ეპოვათ და არ მოეკლათ. ასევე არსებობს ამ წიგნის ეკრანიზაციაც, რომელსაც ვნახავთ იგივე სახელით, მაგრამ მე თვითონ წიგნი უკეთესია, რადგან მასში უფრო კარგად ჩანს ავტორის აზრი, ავტორის წერის სტილი და ბევრად უფრო სასიამოვნოა ჩემთვის. მაგრამ ეკრანიზაციაც არანაკლებ საინტერესოა და თუ დაგაინტერესებთ, აუცილებლად წაიკითხეთ. მოგესალმებით, მე ვარ თათა თოთფერიძე და დღეს მინდა გესაუბროთ მარკუს სუზაკის რომანის წიგნის ქურძე და ამავე სახელწოდების ფილმის შესახებ, რომელიც ბრაიან პერსმა გადაიღო 2013 წელს. მაშინ თავად როლის შემსრულებელი სოფი ნილსია. ნაწარმოების სიუჟეტი მიმდინარეობს მეორე მსოფლიო ომის დროს. 9 წლის ლიზელი დედობილ მამობილთან ერთად ცხოვრობს. მისი მშობლები საკონცენტრაციო ბანაკში გაგზავნეს. გოგონა ნენა ეგუება ახალ მოთხოვებას, ახალ მეგობრებს. კითხვის სწავლაში მამობილი ეხმარება. სწორედ აქედან მოდის პატარა გოგონას სიყვარულ წიგნის მიმართ. იგი პარავს, კითხულობს და უკანვე აპრუნებს. დროთან განმავლობაში კი თვითონ იწყებს წერას. თავისი მდიდარი ფანტაზიისა და წამოსახვის უნარის დახმარებით ლიზელი ებრაი მეგობარს, რომელსაც სარდაფში მალავს, ახალ-ახალ ამბებს უამბობს. ფილმში ყველაზე შემაძრწუნებელი დაბომბვის სცენაა. ის ისეთი სიცხადით აგადმოცემული, თითქოს ჩვენც მათთან ერთად განვიცდით ნანგრევებში მოყოლილი ოჯახის წევრებისა და მეგობრების დაღუპვის მწუხარებას. ეს არის ამბავი სიკეთეზე, მეგობრობაზე, თანადგომასა და სიმამაცეზე და კიდევ ეს არის სიკვდილისა და ბოროტებაზე გამარჯვების წიგნი. ფილმში ფილმის ნახვის შემდეგ გამიჩნდა სურვილი წიგნის წაკითხვისა. თუ თქვენ ხელს მოკიდებთ და კითხვას დაიწყებთ, მერწმუნეთ გაგიჭირდებათ მისი გვერდზე გადადება, მანამ სანამ ბოლო ფურცელს არ წაიკითხოთ. წიგნი 40 ენაზეა ნათარგმნი და მისი 15 მილიონზე მეტი ეგზემპლარია გაყიდული. მადლობთ ყურადღებისთვის და წარმატებას გისურვებთ. წაიკითხეთ წიგნი და უყურეთ ფილმს, ხო თქვენი შთაბეჭდილებები გაგვიზიარებთ.